უმუშევრობა, სოციალური დახმარებები, წყლის უქონლობა, ეს ის ძირითადი პრობლემებია, რაზეც თელავში გამოკითხულთა ნაწილი საუბრობს. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული რესპონდენტები დღევანდელი ყოფაცხოვრებით უკმაყოფილოები არიან და ხელისუფლებას ქმედითი ღონისძიებების გატარებისკენ მოუწოდებენ. უფრო კონკრეტულად, თუ რა პრობლემებზე საუბრობს მოსახლეობა, ამას ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟიდან შეიტყობთ. დილით 15 წუთი მოვარდება წყალი დაწყდება. ხო ვიხდით ამფულს არა აკაცო? რატო არ მოგდის წყალი? ერთი თვეა კიდე დაიწყეს დენის გამორთვა. ღამე როცა პურიშჩამა მინდა მაშინ მირთავენ დენს, დღისით რაც მინდა დენი გას. სადისტები არიან, ამათ უნდა სტალინი. სტალინი უნდა მოვიდეს და მიაყენოს კედელთან დახვრიტოს ყველანი. ტაქსების ნიშნები დააყენეს მოედანზე ეგეთ ადგილას. სადაც არ უნდა დაეყენებინათ. არ ვიცი როგორ ფიქრობენ, ვინ რა ჯიბრით გააკეთა, რა გააკეთა. აი იუსტიციის სახლის წინ გამოდის ვიღაცა. ტაქსიში ზოგი მოხუცია, ვერ დადის, გადაადგილება უჭირს. ამიტომ უნდა იყოს ახლოვე. ჩასვეს მეორე ბაღის ხარეს, მოწინააღმდეგე ხარეს, შეგიძლიათ აი მიხვიდეთ და გადაამოწმოთ. იქ ვინ გადავა? გზაზე რო გადადიოდეს და მანქანამ გაიტანოს ან რაღაცა. მერე ვინ არის პასუხისგებელი? პირველი პრობლემა ეს გახლავთ უნდა საქმება, რომელიც ედგვარდ ძიმესენია თლიანთ საქართველოს და ეთეთ თელავი არ გამოდაკლისი არ თელავი არ გახლავთ და მე ვფიქრობ რომ თლიანთ ანუ ამ მიმართულებით მუშაობა არ იქნებოდა ასე ვთქვათ ურიგო. ეს წამლები ხო გაუბედურებული ამ წამლებით ხალხი. აი რა გავაკეთოთ ახლა? დაუხოთ ჩვენ თავს. აი ეს წამოვიღე და დღეს აი ესე ძივა რომ პული ვერ ავიღე. აბა ამას ცხოვრება ქვიანა მას. ძალი უმაღლეს დამთავრებული უმუშევარი, ბიჭი უმაღლეს დამთავრებული უმუშევარი. გოგო უმაღლეს დამთავრებული უმუშევარი, მეუღლე საწოლში მიეზის ფეხმოჭრილი, აეკავ ზივარ მე ანთებიანი ქალი, ე არიყიდება. არ შეიძლებაო გარე ვაჭრობაო. გარე ვაჭრობა შეიძლება მასაცავი და მითხარი როგო ვარჩინო ეს ხალხი. პრობლემა ბევრია რო ივანიშვილი რასაც დაგვიდა ის არ შესრულდა. არ შესრულდება. ალბათ ესია. სწორედ ივანიშვილს ებდურის ყველა და თავს იმართლებს ის კიდე იქ. პრობლემა ისაა, მაგრამ ხალხსა პურის ფული გენატრულება ზოგსა.